დღეს პირველი ხელფასი დამირიცხა. სამსახურიდან სახლში რომ მივდიოდი, ზებრა გადასასვლელზე გადარბენის დროს ჯერ ერთი მანქანა დამეჯახა თავისი სწრაფით, ამაგდო როგორც ვიცი და შემდეგ მეორე მანქანის ბორბლების ქვეშ აღმოვჩნდი. ფიზიკურად ვერც იმ მეორე მანქანამ ვერ დაატორმოზა, როგორც ამბობენ და გადამიარა. ხალათი მეცვა მაშინ სამსახურიდან და ეს მოედო როგორც ვიცი მანქანას და მანქანა მათრია კარგა ხანს, სანამ ის გაიხადა, გამოუძვერი მოკლედ. იმის შემდგომ მეტი უკვე მე აღარ მახსოვს. კლინიკაში თითქმის ერთი წელი გავატარე. ის წელი 2017 წელი თითქოს წაიშალა ჩემი გონებიდან. დამრჩა მხოლოდ კლინიკის მომენტები, როცა ანა მოდიოდა ჩემთან რეანიმაციაშიც კი როცა მიმღეროდა. რას გრძნობდი, როცა ანა მღეროდა? აი, ბედნიერ ვიყავი სიმშვიდეს, თან კახექსია მჭირდა, როცა კომიდან გამოვედი მაგ პერიოდში და ძალიან მტკიოდა სავარაუდოდ ყველა ორგანო. მაგრამ როცა ანა მიმღეროდა, აი არ ვიცი, უბრალოდ სხვა სამყაროში აღმოვჩნდებოდი ხოლმე. ესეც ისევე ანალოგიურ სიმშვიდეს გრძნობდი, რასაც თუნდაც იმ საიქიოსში, ანუ თუნდაც სამი თვე სხვაგან რა განზომილებაშიც ვიყავი, ისევ იქ მაბრუნებდა ის სიმღერის პროცესი.